თქვენმა კუთხემ, სამეგრელო. 90-იან წლებში. სახელმწიფომ თქვენ ვერ დაგიცოთ სამწუხაროდ. Და უამრავი შეცდომას დაუშვა. ის უნდა ვაღიაროთ. Უამრავი სისასტიკე, უამრავი ძალადობა მოხდა აქ სამეგრელოში. Ეს იყო წლები, როდესაც ახალგაზრდა სახელმწიფოს სამართლიანობისა და კანონიერების დაცვა არ შეეძლო. Და თქვენ წარმოუდგენენ განსაცდელს გაუძელით. Სამეგრელო ნელ-ნელა იშუშებდა იარებს. Როცა 2008 წელს ახალი უბედურება დაატყდა ჩვენს ქვეყანას თავს. Თქვენ სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ეს განსაცდელიც ღირსეულად გადაიტანეთ. Ამ ომმა ახალი დევნილები, ახალი დაკარგული ტერიტორია მოგვიტანა. Ჩვენი დევნილები უნდა დაბრუნდეს აფხაზეთში. Თავის სამშობლოში. Თავის მიწა-წყალზე. ჩვენს მიწა-წყალზე. Სამწუხაროდ სახელმწიფომ 20 წელი ვერაფერი მოახერხა და ამ ადამიანებს თუნდაც დევნილობაში ღირსეული ცხოვრება ვერ შესთავაზა. ჩვენი მთავრობა სრულად ახლებურად უდგება დევნილი მოსახლეობის პრობლემებს. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ მიეცეთ საშუალება მშვიდად დაგეგმონ თავიანთი ცხოვრება, თავიანთი მომავალი, მანამდე ვიდრე დროებით დაკარგულ სახლს დაუბრუნდებიან. Იცით, რომ ვაშენებთ ჩვენ საცხოვრებელ კომპლექსს დევნილებისთვის. ამდენი წლის შემდეგ მათ უკვე ექნებათ საკუთარი ჭერი. ეს ბინები მათ საკუთრებაში გადაეცემათ. Თუმცა მე მესმის, რომ ეს არ არის საკმარისი. ეს არის ძალიან მიზერი. ძალიან ცირედი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რასაც ჩვენ ვახერხებთ. მე ძალიან კარგად მესმის, რამდენად მნიშვნელოვანი არის საკუთარ სახლში ცხოვრება. Ჩვენ აქ სამეგრელოში ამ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობისთვის 10 მილიონიანი ინვესტიცია უკვე განმახორციელეთ. აქვე შენდება ზუგდიდში 8 საცხოვრებელი კორპუსი. კომპლექსის მშენებლობაზე უმეტესად დევნილები არიან დასაქმებული და ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ მხრივ ამოუდგომოდით მათ ხარში. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ არ ყოფთ დევნილებს კატეგორიებად, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. არ აქვს მნიშვნელობა, როდის რომელი ხელისუფლების დროს ერგოთ მათ ეს უმძიმესი ხვედრი. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ჩვენ მათზე ვიზრუნოთ. დავეხმაროთ თითოეულ მათგანს, ვინც დევნილად იქცა. ჩვენი ხელისუფლების პირობებში დაახლოებით 2000 დევნილი ოჯახი, საშუალოდ 8000 ადამიანი უკვე დაკმაყოფილ და საცხოვრებელ ფართობითა და პირობებით. ჩვენ ვახორციელებთ გრძელვადიანი განახლების, განსახლების პროგრამას. დევნილთა საცხოვრებელ ბინებით უზრუნველყოფა ჩვენ დავიწყეთ გასულ წელს და უკვე 2016 წელს ეს პრობლემა ძირითადად იქნება გადაჭრილი. ასევე ფართომასშტაბიან მშენებლობას ვიწყებთ თბილისში, ქუთაისში, გორსა და ბათუმში. მეგობრებო, თქვენისთვის